კალისტრატეს არ მოუთხოვია მაჩუქეთო. დღეს მაგარი დღეა. კალისტრატეს, დავითა და მე ვჩუქნით სპინინგის ჯოხს. გახსოვთ თქვენ კალისტრატე ამ ვიდეოდან? არა, ვის აჩუქეთ იცი მაგი? დათო გიძიას. დათო? დათო, შაურზე გავიცანი. აა, სულა. ხო, სულა. სულა, სულა ეს შენია. ითევზავე ბაძი, ახალი ჯოხი შენ. <laughs> გეიხარე ბუძ ჯიგარი ხარ. მე ვედით აგერ და ეს ჯოხი უნდა გადავქცეთ კალეს. ეგერ მოდის გონია, აი შეხედეთ. ეგერ მოდის. მოსისინავს. <laughs> აა ჯიგარსონაც მევიდა. ჭეშმარიტად. ხო არ მაგრად. ეიცა რა ფერი იყო წინაზე ანგესი რო აჩუქე დათო ვიძია. <laughs> ის ანგესი ახლაც სახლში მაქვს. აა აგერ შენგან და დათო ბიძიასგან. მადლობა. ეს იყო ახლა აგიხსნი. დათო ბიძია რომ ხო გადაკეთები იყო და თურმე მე ასეთი ჯოხი მქონია და მე მეორე ნაწილი მქონდა მთელი. ხო და ავაწყვეთ მთლიანი ანგესი. მე იცადე შეიბარე ბრატ. მადლობა. არინა ნინა. კი. ჩემპიონი კვერცხებისა და მოდი დავაჯიბროთ ახლა ერთმანეთს. რომელიც წინა ავაირჩი. წინ ერთი აა პატარა ასე ვიცი. რა გარი? ქრისტიანს. ჭეშმარიტად. იცა ხოჭა, ჭეშმარიტად. ქრისტიანს. ჭეშმარიტად. არინა ნინა, მოუგე, მოუგე. აბა თქვენ იცით. ითევზავეთ ბევრი და აბა მაგრამ კალისტრატეს არ მოუთხოვია მაჩუქეთო. რო იცოდეთ, რო იძახეთ მაჩუქე მაჩუქეთო. კაცს ეტყობა კოჭებში ჭირდება თუ არა და შეიბარე ბრატ. აბა თქვენ იცით მაგრად. ე რა გახარებული მიდის ე. <laughs>